ესე იგი, კადრის დასაწყისში ვაჩვენოთ, რაც გადავიღეთ, თორემ მერე დაეზარებათ ბოლომდე ყურება. ეს რა არის ხრამული, ხო? დიდი ღერი, აი მოიცა ესე მიხვდებით. ნახეთ რამხელა ღერია. ეს ჩემმა ძმამ დაიჭირა, ჩანგალზე. წამს ეხა, ხო, ნახე მაგარია. წესით ეხა სულ ესეთი ღერები უნდა იყოს, ხახი დენებზე რო არ ეთეზავათ, წლების განმავლობაში. აბა ჩავუშვი, ძლივს ჩავაგდეთ და 1.15 ღერია რა, მოკლედ რა პატარები კიდე. ესე გამოვიდა. ჯობდა. აჰა. ჯიბი ვიწროა. კაცმა არ იცის სადა ვართ, ჩემი კაი ნიკოლა. მოდი არ გავაჩერე. აბ უდაბნოში თებს რა უნდა ჩემი კაი. ნუ კაცი შენ კუნძულზე ვართ, აბა რა. თევზაობა იწყება კროქსებით. კროქსი თუ არ გაცვია, ვერ ითევზავებ. მოკლედ ესე იგი. სადა ვართ ჩემი კაი? იმერეთის დიდებული მდინარეების შესართავებზე. ჩოლაბური არის რა და რა ვიცი. ეს არ მგონია. არ არის წმინდა მოშტები. აქედან რას მიხვდები კაცო? გადავალ გადახურვა რაღაცა. ახ, ჩემი კაი. ეს რა ხიდია, მოიცე დავაშორო კადრი. აა, ვლოგები რო გინდოდათ აგერ ბატონო, ვლოგები დავყავა რამაც სადღაც. უახ, ჩემი ფეხი. არა, გაფუჭებულია ეს ხედი, არ ვარ წავედი ისე ქვევით. ვლოგები რო გინდოდათ. ეხლა სუქანა კაცის მინდვრებში გორაობა წავიდა. აბა. მთელი ბავშვობა ესეთი იმებში მაქვს გატარებული ხრიოკებში. მათ აქ რა თევზი უნდა დაიჭირონ. ჩემი კაი. გურია? ღვრიე ყოფილა. ღვრიე ყოფილა. წვრილი წერია თუ რა გერ არის შენ ხიდი. ჰა? აი ეგერ არის ხიდი. კი, მათ ჩამოდიოდი. აგერ არის ხის ხიდი. მაგ იმენასუფთა არის მაინც. ხო და მაშინ არის რა, გადავიქცე, როგორ. მაშინ რაღაც არია რაღაც. იქ იმენა მთელი მაგარი სუფთა იყო რა. ჰა. ძალიან დიდი იქნება ერთი 150. ხო, გადავიდეთ, წამო, წავიდეთ. ჩამოსასვლელი. ოი მეტი და ფეხი წაუკარე. ვახ, ჩემი კაი. ჰა, ფეხით კაი. ბიჭო, გული, მაგ მაგრამ ჯიუ. აუ ნახე რა ღრუბელია ეს. ზე რო იყოს ვერც გაველოდით. ეს ჩემი წყლის კარგი ჩანთა მაქვს, ამას ჩავდებ ტელეფონს რო რამე. შემახედება კამერაში. იცი ვთევზაობთ, ოპო, სამკაპები. ოღონდ ეს დღისით დაშვებულია. იმხელა რკინებით მივდივართ, გეგონება ალიგატორებზე სანადიროდ ვართ მოსულები სადღაც აფრიკაში. ეს არის ვიდრე სხვა რა? კოჭებამდე წყალში, სამდე ჩაყვიდოთ. ახ, ჩემ, ცა რა ხდება? რა ბუნება ავჩერდე დაგათვალიერებინოთ. ბუნება, უფ, რა სილამაზეა. რა ფერები, აი Samsung-ი მევასება რა, მაგიტო კარგად იღებს ჩრდილოეთი, უფ, რა სილამაზეა, ნახეთ. ნახეთ ხალხო. რა ბუნება გვაქვს საქართველოში? ხო და მაგას გეუბნება. შეიძლება ხიდთანაც იგივენაირად. ხიდთან არა ბიჭო, გადავხედე ზვა, იმენად წყრიალა არის ხიდი. 100 არის წყალი ზვაო ხიდთან. ესეთ. რა რა წყალია. იმენა 100 არის წყალი ზვაო იმ ხიდთან. არა, აქ აზრი არ არის. მათ აზრი არ აქვს ზვა, წამო ჩემი იმას წამო. ხვილავ გაქო. თევზები სახლში არ დაგვხვდნენ. ახ, ჩემი კაი, სად დავყავ არა ხალხს რა უნდა ჩემგან. უახ, ჩავეფარ. და რა მოვიგე ხა, სილა შემივიდა კროქსებში და ცნობია რომ ამ სილიან მე ახ ჩემი. რა ბრტყელი ქვა გავჩითე? აბა. აჰა, ძალიან კაი. რა ვქნა, შენ გინდა თევზი, მე მინდა ახალი ადგილები. მე რაც ქნა იქ წავიდე რა. ავიდეთ კაცო. აქ მე კიდე საკვალეს და მივხვდი და ვინც მოდიხარ ჩამოვალ თუ არა. აი, როგორ გრუხუნებს, აი. და ხელოვნური გრუხუნი, იქ შიგნით რაღაცა ხდება ღრუბლებში. აი ღრუბლებში რა უნდა გრუხუნებდეს? მე ვერ ხვდები პროსტა რა. არა ძმაო, არა ძმაო, ამ ხელა მდინარეში. ამ სიღრმე მდინარეში ხა ეს ჩანთა, რავი, მე ჩამივარდეს ტელეფონი და მეკარგოს. ღრმა არის. მოკლედ აქანა დამთავრდება ჩემი ვლოგი, იმიტომ რომ მე ხა ცურავობა-ცურავობით თუ რო წავედე, არა, შანსი არ არის. ტელეფონს რო დავკარგავ. მოკლედ შემდგომ აი სამეგრელოში ან სხვა მდინარეზე რო წავალთ, მერე წავიღებ, იმიტომ რომ ახლა ესეთ სიღრმეზე ვერ გავრისკავ ტელეფონით. აქ 2-3 მეტრაა სიღრმე, 4. ხო და ამიტომ ეხლა სხვა ლოკაციაზე მოვედით. აქ რა თევზი უნდა დაიჭირონ არ ვიცი. მაგრამ ანუ ყოველ შემთხვევაში თევზები კი არის ხოლმე, მაგრამ ეხლა მოუნდა წვიმა კიდე. აჰა. მიდის ჩანგლაობა. ამ ხელა მდინარეში აიხლართნენ. ჩანგლაობა დღისით ნებადართულია, ბრაკონიერობა არ არის, ვინმემ არ დამიკომენტაროთ. 5000 პროფესიონალურ მონადირე და მოთევზესთან გადავამოწმე. მერე კომენტარებში რო იციან, აუ არ ყოფილან ეგენი ძმაო მეთევზეები და მონადირეები. ხო, თქვენ ხართ ეგენი არ არიან, რა თქმა უნდა. მოკლედ, კანონის სრული დაცვით ჩანგლაობა დღისით ოღონდ. ესეთი ვიდეოები, ანუ ეს იქნება მიმდინარეობა კანიონინგი. ეს კანიონინგის მიმდინარეობა იქნება. ამას დავარქმევთ. ეხლა აქ კანიონი არ არის, მაგრამ შემდეგ ვარიანტებში იქნება რა. კანიონინგი არის, როცა კანიონებს აუყვები ზევით ლაშქრობით. ლაშქრობით დადიან ხოლმე მაგ დროს, მაგრამ ეხლა თევზაობით უფრო რთულია კიდე რა. ასე რომ ნამდვილად კანიონინგია. ზევით ბეტონია თუ თემი მნიშვნელობა არ აქვს, ეს გამოდის უკვე სათევზაო კანიონინგი. აუ ლასტები მინდა რა. კი მქონდა შავი ლასტები, მაგრამ ეხლა ის ბავშვობაში მქონდა და დამიპატარავ და იმდენად მიჭერს, რომ ფეხი მენასკვება მერე რა. ფეხი მენასკვება, აუ რა კაი მწვანე წყალია. დავტოვებ ტელეფონს და იმას ვიზავ, გავაგრძელებ ცურვით, მეც გავყვები ცურვით რა, იმიტომ რომ სხვა გზა აქ არ არის. ეხლა მე ველოდებოდი მუხლამდე წყალს და ეხლა სხვაგან მოგვიწია მოსვლა. მდინარე მშვენიერია. ეს რა მდინარე არც ვიცი. აა ჩოლაბურია ხო ეს ხო ეს ჩოლაბურია ხო? მოკლედ აქ დაგემშვიდობებით, წავედი ხა ტელეფონი უნდა დავტოვო. შემდეგ ზაფხულის შემდეგ ვიდეოებში იქნება მერე დანარჩენი ლაშქრობები, მოგზაურობები. ეხლა მოკლედ ეს რამდენიმე მდინარეს ვერ გაცდნენ ჩემ ჭამეს რა. აქ ჩავიდეთ, იქ ჩავიდეთ. მიდის მთელი გზა ჯუჯღუნი. ნახეთ რა ბუნება არის, უფ უფ უფ. კაი, წავედი.